დღეს ჩვენი გადაცემის თავი თემა ქართულ სნოუბორდის და წარმატებებია და რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით საქართველოს სნოუბორდის ფედერაციის პრეზიდენტ ლევან შულდაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. სანამ უშუალოდ სატურნირო შედეგებზე გადავალთ, ვისაუბროთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი გიორგი კვირიკაშვილის განცხადებაზე, რომელმაც თქვა რომ უახლოეს 5 წელში საქართველოს ჩატარდება საერთაშორისო ტურნირის დასკვნითი ეტაპი და ეს იქნება ფრისტაილში, სნოუბორდში ან სხვა ზამთრის სახეობაში. თქვენ ხომ არ გაქვთ ამასთან დაკავშირებით დაწვრილებით ინფორმაცია? დიდი მადლობა მოწვევისთვის, სალამით ელემაყურებელს. ამოხარულო პრემიერ-მინისტრმა განცხადება გააკეთა ამ შესახებ. ეს სამთო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით უნდა ჩატარდეს 2023 წელს. გაზაფხულზე და ზამთრის პერიოდში ჩამოსულები იყვნენ დელეგაცია, პირადად ჩვენ დავხვდით, ეს არის სნოუბორდი და ფრისტაილი. მე პირადად დავხვდი და ფრისტაილი და ბატონი ლევანი ჩვენ გავიარე დიდველი, მიტარბი, შევისალოთ კოხთა ტრასები, შევისალოთ ჰომოლოგაცია თუ საჭიროება ეს ჯიბრები ჩატარდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის სპორტული ტურიზმის განვითარებისთვის და ძალიან დიდი სამუშაოები აქამდე გაკეთებული. სახელმწიფო რო ჩართული ამაზე, ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელოვანია და სამთო სათხილამურო ფედერაციის დიდი ოჯახი, სადაც ჩვენ შევდივართ ფრისტაილის სნოუბორდით, შევესდები ჩვენ მაქსიმალურად ჩვენი გამოცდილება ჩავრთოთ ამ შეჯიბრის ჩატარების უმაღლეს დონეზე. ახლა უკვე შეგვიძლია ქართველი სნოუბორდისტების მიღწევებზე ვისაუბროთ და პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვა ჩეხეთში გამართულ ვეტერანთა ტურნირზე. ეს არის ალბათ ჩემი სპორტსმენი ოლიმპიელი რო განხდარიყო უფრო დიდი სიხარულე, რომელიც 80 წლის ბაბუ ბატონი ელგუჯა ორჯონიკიძე საერთაშორისო ფისის ეგიდით გამართულ შეჯიბრზე მესამე ადგილს იღებს 80 წლის ქართველი. მან მე მინდა ბაბუს მიულოცო და მიულოცო სრულიად საქართველოს სახელით ბაბუს გამარჯვება. ეხა ბაბუ ემზადება ბატონი ელგუჯა შვეიცარიაში, იტალიაში კიდე ეტაპებზე გავიდე და ეს ძალიან დიდი წარმატებაა და ქვეყანა მართლა ესე ციხარულით უნდა აღნიშნოთ 80 წლის და როგორი იმზადება. ეს მართლა უნდა იყოს გადაღებული როგორი შემართებით, აი რომ შვეიცარიაში, იტალიაში უფრო მოწინავე პოზიციაზე გავდგეს. კიდე მეორე და პირველ ადგილზე გავდგეს. რა თქმა უნდა და ეს ძალიან დიდი სიხარულია ქვეყნისთვის, რომ ადამიანი არ ბერდება, გული არ ბერდება და ეს კაცი არ ფიზიკურად ბერდება, რომ ასეთ 100 სპორტსმენს შორის მესამე ადგილი მოუპოვა საქართველოს. უნივერსიტეტ დაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც ყაზახეთში გაიმართა და საქართველოს საკმაოდ ბევრი სპორტსმენით იყო წარმოდგენილი, როგორც ვიცი. 16 კაციანი დელეგაციით ვიყავით უნივერსიადას, რაც ყაზახში გაიმართა შემჩაკის თვეში. ეს იყო ტრამპლინიდან ხტომა, სკი კროსი, სნოუბორდ კროსი, გიგანტური სლალომი, სპეციალური სლალომი. შედეგები ავიღეთ ჩვენ სნოუბორდ კროსში. მე-18 ადგილი მოიპოვეთ, ეს მნიშვნელოვანი იყო, 20-ში შევედით, კვალიფიკაცია გადავლახეთ. ტრამპლინზე ხტომელმა 57-ე ადგილი აიღო სერგი ახაბაძემ და ეს მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ტრამპლინის ხტომა ეს ძალიან დიდი ოჯახი არის და ვითარდება ეს სახეობა ეხლა იწყებს ძალიან განვითარებას. მოთხილამურებმა კარგი შედეგი აიღოს, კიკროსმა აიღო 17 ადგილი, ზუბაიმ დავით ედიაშვილი ბაკურიანი მივესალმები და დიდი მადლობა მითხრათ ედიაშვილს გადაუხადო. აგრეთვე აქ არის ჩართული ბატონი დიმიტრი ყიფიანი უშუალოდ ბაკურიანში ტრამპლინის ხტომაზე და სკიკროსში და უშუალოდ ზამთრის სახეობაზე და ბატონ დიმიტრი ყიფიანს დიდი მადლობა მითხრათ გადაუხადო მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელს. აქედან ეხა მე უნივერსიადიდან გადავინაცვლებ ევროპის ოლიმპიურ ფესტივალზე ზუმში. ეს ძალიან დიდი დატვირთვა არის, აი ერთი შეჯიბრი და მეორე შეჯიბრზე წასვლა. აქ გამიგზავნეთ ჩვენ მოციგურავე, გიგანტური სლალომი, სპეციალური სლალომი და სნოუბორდ კროსში. ძალიან დიდი წარმატება ნიკოლოს ეგაძე მესამე ადგილი და ბრინჯაო მოუპოვა ციგურებში. ეს 20 წლის შემდეგ განმეორდა ეს შედეგი, ასეთი შედეგი არ ქონია საქართველოს ოლიმპიურ სახეობაში. აგრეთვე ჩემმა სპორტსმენმა ბაქარ მუშკიდვიანმა სვანმა 10 ადგილი მოიპოვა და კვალიფიკაცია გადავალხეთ, ეს მნიშვნელოვანი იყო. კურტანიძემ თავის დაბადების დღეზე 18 ადგილი მოიპოვა გიგანტურ სალონში და შევიდა 20-ეულში კვალიფიკაციაში. ძალიან დიდი გოგოებმა მიიღეს მონაწილეობა, გაუჭირდათ, იმიტომ რომ მინუს 20 გრადუსი იყო, მაგრამ აი ესეთი უნდა გენახათ, როგორი აი ვაშკაცური გულით გამოდიოდნენ ეს გოგოები. მე ვადენებდი ყველა სახეობას, მე მოციგურავებს მიულოცავ ამას, წვრთნელს კალბატონ ლელას, ხელმძღვანელს მაკას, ამდი წარმატებას და ოლიმპიურ კომიტეტს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. უშუალოდ ჩვენ გვერდში იყო და ძალიან დიდი შრომა ჩადეს, რომ აი ესეთი ახალგაზრდობას დიდი შედეგი მოეპოვებინა და ურთიერთობა. აგრეთვე შევეხები უნივერსიადაზე, ჩვენ მუშაობდით გაცვლით პროგრამებზე და დაამყაროთ ძალიან ახლო ურთიერთობა რუსეთთან. მე პირადად ეს მაქვს ჩაფიქრებული და ამაზე მუშაობ, რომ გაცვლითი პროგრამები ქონდეს უნივერსიადეთთან, რომ ჩვენი სპორტსმენები იქ მოვიდნენ. რა თქმა უნდა, წავიდეს, ჩამოვიდნენ და ამაზე მუშაობთ.
Европис Олимпиур фестивалзе, ჩვენმა სპორტსმენებმა ძალიან ბევრი კონტაქტები, უშუალოდ 32 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას და ძალიან დიდი კონტაქტები აიღეს. მეორეს ახლა შევეხები, ბოდიშ გიხდით, ჩვენ ვატარებთ 5 მარტს ნუგოს თასს, ბაკურიანში. მთელი საქართველოს სნოუბორდისტები ვიკრიბები და ეს იქნება 4-5 მარტი. ნუგო დიაკონაშვილი, რომელიც მე დამეგუპა შარშან ზღვაში. ეს იყო უძლიერესი პიროვნება, მიუსამძიმრებს სრულიად საქართველოს ამ ლეგენდარული ბიჭის დაკარგვას, მაგრამ ჩვენ გვახსოვს ეს პიროვნება და 5 მარტს იქნება ზეიმი, 4-5 მარტს ბაკურიანში. აი, რა ვიცი, ესეთი დიდი ინფორმაციები მაქვს. მე მინდა ტრამპლინზე გადის ახლა გიორგი დიაკონაშვილი, სათავეში დაუდგათ სერგი ახუბაძეს, რომელიც ოლიმპიადაზე იბრძოლებს. გადის ახლა თურქეთში გავა შეკრებაზე ერზურუმში და იქიდან უკვე სლოვენიაში გაიმართება, რომ ოლიმპიური ლიცენზია მოიპოვოს. ჩემი სპორტსმენი რევაზ ნაზგაიძე და ჯაბა ცხვედიანი ჩვენ გადავიკვეთებით ესპანეთში 7 მარტს მსოფლიო ჩემპიონატზე. მალაგაში რომელიც გაიმართება, ამასთან დაკავშირებითაც მინდა დავაკითხო. დიახ. 30-ში უნდა მოხდეთ, რომ მოიპოვოთ კორეაზე გასასვლელი ლიცენზია. ჩვენ ვიბრძვით. ეხლა ჩემი სპორტსმენი გამგზავრება 27-ში თურქეთში მსოფლიო თასის ეტაპზე, იქიდან გადადის უკრაინაში და ხვდებით მარტში ერთმანეთს მსოფლიო ჩემპიონატზე. აგრეთვე ჯაბა ცხვედიანი, რომელმაც მოიპოვა ჩვენ სერბეთში მეოთხე ადგილი ავიღე და მსოფლიო ჩემპიონატის გასასვლელი ქულები და ბიგაირის ლობსტერი დაემატება. უკვე 4 სახეობით ვიბრძოლოთ ჩვენ მალაგაში, რომ მოიპოვოთ კორეას ლიცენზია. ძალიან რთული მითხარით, ხო, აი რა კუთხეებს ვეხები და საიდან ძალიან რთულია. მე ზამთრის სახეობა ძალიან რთულია და ურთულეს შეჯიბრებებში ვიყეთ მონაწილეობას, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ხარგაშლილი დავდივართ და ამაკი ჩამოვდივართ ყველა შეჯიბრებებიდან. რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებთ ბატონ ლევან მომავალ ტურნირებში და დიდი მადლობა სტუმრობისათვის და ამდენი ინფორმაციის მოწოდებისათვის. ყოველთვის საინტერესოა, რა თქმა უნდა, ისეთ სპორტის სახეობებზე საუბარი, რომელსაც შედარებით ნაკლები დრო ეთმობა, ნაკლები ეთერი ეთმობა და საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ მაყურებლისთვის. მადლობა სამთო სათხილამურო ფედერაციას, შემოადგენელ ჯგუფს, რენაც როგორც ჩვენ გვერდში გვიდგას, მადლობა მთის კურორტების განვითარების კომპანიას, ეხა შეჯიბრებაზე გეგმავდა გვერდში გვიდგას და მადლობა სრულიად საქართველოს და მადლობა თქვენ, რომ ასეთ პოზიტივს ასეთ სიხარულს ანიჭებთ ხალხს და ეს ჩვენი საუბარი გამარჯვებები, ბაბუს გამარჯობა, ევროპის ოლიმპიური ფესტივალი, ეს რაღაც ამ ცოტა რთულ ყოფა ცხოვრებაში რაღაც ადამიანს სიხარულს ანიჭებს. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისათვის, კარგად ვწანდებით. დიდი მადლობა.